სამედიცინო რუბრიკის თუნდა გავაგრძელოთ. დღეს ვისაუბრებთ პრობლემაზე, რომლის დროსაც მხედველობა ხდება არამკვეთრი, დაბინდული და ემსგავსება ნისლიან სივრცეში ხედვას. კატარაქტა, ეს არის თვალის ერთ-ერთი ნაწილის ბროლის შემღრევა. კატარაქტის მიერ გამოწვეული დაბინდული მხედველობის დროს პაციენტს უჭირს სფერების გარჩევა, კითხვა, მანქანის ტარება ან სხვა ყოველდღიური საქმიანობის შესრულება. მსოფლიოს მასშტაბით კატარაქტა არის მხედველობის დაქვეითების ყველაზე ხშირი მიზეზი, სიბრმავის 51% სწორედ კატარაქტით არის გამოწვეული. ჰოსპიტალსის ოფთალმოლოგი თამარ ცირეკიძე არის დღეს ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ მნიშვნელოვან თემაზე. თამარ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა ჩვენ ახსენეთ, მაგრამ თქვენ გვითხარით რა არის კატარაქტა, რასთან გვაქვს საქმე და როდის ჩნდება ეს, როდის ჩნდება, როგორ იწყება ეს პრობლემა? კატარაქტა, ეს არის თვალის დაავადება, რომლის დროსაც ბროლი, რომელიც უნდა იყოს გამჭვირვალე, კარგავს მის გამჭვირვალობას და იმღვრევა. ბროლი შეგვიძლია მულაჟზე ნახოთ, მაინც დილეტანტად როგორ გამოჩნდება? გავემზადეთ, გავემზადეთ. ბროლი არის მოთავსებული ფერადგარსა და მინისებრ სხეულს შორის. ცოტა კარგად გამაჩნდა საერთოდ მინისებრ სხეულს შორის. და უნდა იყოს გამჭვირვალე. მისი ფუნქციაა სხივი გაატაროს, მოახდინოს მისი გარდატეხა. ეს არის ერთგვარი ლინზა ბუნებრივი, რომელიც არის მოთავსებული თვალში, რათა შეუფერხებლად შევიდეს სხივი და მოხდეს ფოკუსირება ბადურაზე, მხედველობის ნერვზე. თუ ეს ოპტიკური არ იქნება გამჭვირვალე, ფიზიკურად სხივი ვერ შევა თვალში და რა თქმა უნდა მხედველობითი ფუნქცია იქნება დარღვეული. როდესაც ეს გამჭვირვალე ბროლი იმღვრევა სხვადასხვა მიზეზების გამო, ხდება ესეთი არაგამჭვირვალე, ფიზიკურად ვეღარ ხდება შესვლა სხივის თვალში და ფოკუსირება მისი ბადურაზე. თუმცა ჩვენ ახლა კი ვიზუალურად ხედავთ ცხოვრებას, მაგრამ ეს ცხოვრება რა თქმა უნდა ვიზუალურად ესე არ ჩანს, ხო? გააჩნია სტადიას. მეოთხე სტადიის დროს საკმაოდ მარტივი შესამჩნევია, როცა ადამიანს თვალებში უყურებთ, რომ თითქოს თეთრია საგუგი არე. ვიღა საინტერესოა. ქალწონ თამა, როგორ იწყება? ანუ თავიდან ყოველთვის ამ შემთხვევაში თავიდან ჩარევას აქვს ძალიან დიდი შედეგი და მნიშვნელობა, ხო? აი რა არის საწყისი ნიშნები, სიმპტომები იმის, რომ ამ პრობლემასთან გვაქვს საქმე. ყველაზე მთავარი, რასაც პაციენტები აღნიშნავენ, თითქოს ხედვა არის ბურუსში, თითქოს ჩამოეფარათ ფარდა, არის ნისლი. ან თავიდანვე ეს. თავიდანვე. ესეა, თუ პერიოდულად ჩდება პრობლემა, ეს არის სულ და უფრო ღრმავდება სიბნელეში ღამის განათების დროს და თითქოს ფერებმა დაკარგა მკაფიოება, არ არის ფოკუსი, ღრმა, ბინდია და ბურუსი. ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ გარემოდან ინფორმაციის მიღების 90-95% ხდება მხედველობითი დატვირთვით, საკმაოდ მარტივია ამისი აღქმა პაციენტების მხრიდან. ოღონდ არის ერთი ესეთი პრობლემა საკმაოდ გასაკვირი, რომ თუ ადამიანი ორივე თვალით იხედება, შესაძლებელია ერთი თვალის ხედვა იყოს შემცირებული და სუსტი ვიდრე მეორესი და მან ეს ვერ დააფიქსიროს. ამიტომ აუცილებელია პერიოდულად ვეცადოთ, შევამოწმოთ ხედვა მარჯვენა მარცხენა თვალიდან ყველა მანძილზე. ხალხთან თამარ, ძალიან საინტერესო რა არის იცი? სულ მაინტერესებდა ამის თავიდან არიდება შეიძლებოდა თუ არა. ანუ ეს იმის ბრალი რამის არასწორად ვაკეთებთ თუ უბრალოდ შეძლებთ? გაგახდეს რა შეიძლება გახდეს გამომწვევი? არა, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, კვება, სუფთა ჰაერი, ეს ყველაფერი თავისთავად ყველა სხეულის ყველა ნაწილზე დადებითად აღიქმება, მაგრამ კატარაქტაზე არ არის გამოკვლეული ესეთი რაღაცა მნიშვნელოვანი გარემო ფაქტორი, რომელიც უშუალოდ იწვევს კატარაქტას. რა თქმა უნდა, ხა არ საუბრობ ჩვენ დასხივებაზე, სხვადასხვა ქიმიურ ზემოქმედებაზე, ჩვეულებრივი დღის წესრიგიდან გამომდინარე. ეს ძირითადად მაინც არის უფრო ასაკიანი პაციენტების დაავადება. მაგრამ თუ ადრე 70-75 წლის ზევით ადამიანებს ქონდა, ეხა დაიწიათ, ეხა ამ ზღვარმა დაიწიათ და საშუალოდ 45-50 წლიდან უკვე კატარაქტა, მოხუცებულობითი კატარაქტა უკვე ხდება აქტიურად. თუმცა როგორც ყველა სხვა პრობლემის შემთხვევაში, ალბათ არსებობს გარკვეული რისკ ჯგუფები, რა შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად ყურადღებით უნდა იყოს. თავისთავად გარდა თქვა, არსებობს რამდენიმე სახე კატარაქტისა. როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენ, არსებობს კატარაქტა, რომელიც არის მოხუცებულობითი კატარაქტა და ვითარდება ასაკისთვის დამახასიათებელი ნივთიერებათა ცვლის დარღვევის გამო, ხოლო არსებობს კატარაქტები, რომელიც თანახლავს სხვადასხვა ზოგად დაავადებებს, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, სხვა ენდოკრინოლოგიური პრობლემები, რევმატოიდული პრობლემები. ეს როგორც თანმხლები
დაავადება ყოველთვის არის. ხშირ შემთხვევაში უფრო არის. კი და თავარი ალბათ არის დიაგნოსტიკა, ხო? ჩვენ ვიცით რომ თქვით უკვე იმაზე რა დროს უნდა წავიდეს პაციენტი ექიმთან, რა შეგრძნებების შემთხვევაში, მაგრამ როგორ ხდება უკვე დიაგნოსტიკა და მკურნალობის რა შესაძლებლობები არსებობს? დავიწყოთ იქიდან რომ ხშირად არასაბედნიეროდ, მაგრამ არსებობს თანდაყოლილი კატარაქტა, რომელიც ორსულობის პირველ ტრიმესტრში გადატანილი ვირუსულ ინფექციური დაავადების ფონზე შეიძლება განვითარდეს ناقობს. ამიტომ პირველი კვლევა კატარაქტის უშუალოდ უნდა მოხდეს დაავადებისთანავე, უნდა ინახოს რეფლექსი როგორია და რომ დროულად მოხდეს აი ამ თანდაყოლილი კატარაქტის გამოვლენა. რა თქმა უნდა, ეს გეგმიურად ხდება. ხოლო მას შემდეგ უკვე 40-45 წლიდან წელიწადში ერთხელ, ხოლო 60 წლიდან წელიწადში ორჯერ აუცილებელი არის მოხდეს თვალის გამოკვლევა, არა მარტო კატარაქტის, არამედ სხვა დაავადებების დიაგნოსტირებისათვის. ეპოქაში, როცა ეკრანებთან ასეთი შეხებლობა გვაქვს, ხო, და საკმაოდ არის გააქტიურებული თვალის პრობლემებით. საბინძურებას და გამაღიზიანებლებს ძალიან ბევრი. ნიუ ჰოსპიტალსში რა შესაძლებლობები აქვთ ადამიანებს? იმიტომ რომ მე მგონია რომ თავარი ესე დროს სხვა ჯანმრთელობის პრობლემებთან ერთად, მათ შორის აი თვალზეც, თავარი არის თანამედროვე ტექნიკა ალბათ, ხო, იმიტომ რომ ეს თქვენთვისაც სამედიცინო პერსონალისთვისაც მარტივებს საქმეს და ჩვენთვისაც მითუმეტეს პაციენტებისთვისაც. რა შესაძლებლობები გვაქვს პაციენტებს? როცა ბროლზე ვსაუბრობთ, როცა ბროლზე ვსაუბრობთ. სიამაყით მინდა ვთქვა, რომ თუ სხვა ქვეყნებში კატარაქტის მკურნალობა დაავადებულთა სადღაც 70-80%-ის ხელმისაწვდომია, ესევია საქართველოშიც. მსოფლიოში საერთოდ სიბრმავის 50%-ს დაახლოებით იწვევს კატარაქტა. თუმცა კარგი არის ის, რომ კატარაქტის მკურნალობა საკმაოდ მარტივი და ხელმისაწვდომია. შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ მკურნალობის ერთადერთი გზა არსებობს და ეს არის ქირურგია. ქირურგიის გარდა კატარაქტის მკურნალობის არანაირი მეთოდი ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა, რომელიც საკმაოდ მარტივი პროცედურა პაციენტისათვის. პაციენტის, აი, ხაზგასმით, პაციენტისთვის. პაციენტისათვის. ანუ ამ დროს რეალურად პრო რეალურად ხდება ბროლის ჩანაცვლება ხდება. დიახ, დიახ. რეალურად ხდება შემღრეული ბროლის დაქუცმაცება ულტრაისფერ ულტრაბგერის ტალღის საშუალებით, მისი შეწოვა და მის ნაცვლად ხდება ახალი ხელოვნური ბროლის გადანერგვა. აქ აქვს ბროლის ხარისხის მნიშვნელობა. აქ უკვე ბროლის ხარისხს აქვს მნიშვნელობა და არის ასევე ერთი დეტალი. ჩვენ აღვნიშნეთ, როცა დავიწყეთ საუბარი, რომ არა მარტო სხივის გატარება ბროლის ფუნქცია, ამით არამედ გარდატეხაც. დაახლოებით პლუს 22 დიოპტრიის გარდატეხის ძალა აქვს ბროლს. თუ ადამიანს არა აქვს ბროლი, სათვალე სადღაც 10-15 პლუს 10-15 უნდა ატაროს. თუ არის ისეთი შემთხვევა პოსტოპერაციული, რომ ბროლი არა აქვს. ამიტომ მნიშვნელობა აქვს რა ნომერი ბროლი გადაინერგება თვალში, აქედან რომ დავიწყოთ. აი, ეს არის ზუსტად პრობლემა. თუ არის ძალიან შემღრეული ბროლი, მაშინ ბროლის ნომრის შორსწასული კატარაქტის დროს, ბროლის ნომრის ზუსტი დადგენა ჭირს. ამიტომ ჯობს ყველაფერი გაკეთდეს დროულად, სანამ მთლიანად დაიხურება თვალი, რომ რეალურად პოსტოპერაციული პერიოდის შემდგომ ადამიანს დაჭირდეს მხოლოდ ერთი სათვალე, ან საერთოდ არ დაჭირდეს სათვალე. დღეისათვის მსოფლიოში კატარაქტის ქირურგია არ მოიცავს მარტო იმას, რომ კატარაქტისგან დაკარგული ხედვა დაუბრუნოთ პაციენტს. ეს უკვე არის რეფრაქციული ქირურგიის რანგში. ეს რას ნიშნავს? კატარაქტის ოპერაციის შემდეგ შესაძლებელია მოიხსნას ასტიგმატიზმი. ანუ ბევრი სხვა პრობლემა. სხვა პრობლემა, ანუ იმის მიხედვით, რა ბროლს გადავნერგავთ. შეიძლება მოიხსნას ასტიგმატიზმი, შეიძლება გადაინერგოს მულტიფოკალური ბროლი, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ უსათვალოდ ოპერაციის შემდგომ შორი, საშუალო და ახლო მანძილი ქონდეს პაციენტს. ანუ კომპლექსურად ვაგვარებთ რამდენიმე პრობლემას. კომპლექსურად, თუ პაციენტი მთელი ცხოვრება იყო ახლო მხედველი, ან შორს მხედველი და მარტო კატარაქტა არ არის პრობლემა, კატარაქტის ოპერაციის შემდეგ გვარდება ყველა ის მხედველობითი დარღვევის პრობლემაც. ასე რომ ეს ნიუ ჰოსპიტალში არის დღეს დანერგილი აქტიურად და შესაძლებელი. და ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, როგორც თქვენ გითხარით, პრობლემა სანამ დაიწყება, მანამდე მივიდეთ. ჩავიტაროთ კვლევები, რომ მარტივად თავიდანვე ამოვხრათ ყველა მარტივი აღმოჩნდეს. ერთი რაღაც მინდა რომ დავამატო, თუ არის ამ დროის საშუალება, რომ 30 წამი ქრჩება. საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში ხდება დაფინანსება კატარაქტის ოპერაციის, ხელმისაწვდომი
ავტონომია ყველა პენსიონერისათვის და სოციალურად დაუცველი პაციენტისთვის უფასო, უმნიშვნელო დანამატითეს ოპერაცია და აუცილებელია ეს იცოდეს ყველამ და გამოიყენოს ეს შანსი. არ მოხდეს დაგვიანება ხო, რომ მალევე აღმოიფხროს პრობლემა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.